აი ამ კრამიტის არჩევით დაიწყო ჩვენი სახლის გადახურვის ისტორია. იანვრის დასაწყისში ჯერ კარგი ამინდებით, მერე კი თოვლმა გაგვაოცა და არა მარტო ჩვენ. რასაკვირველია, თოვლმა შეაფერხა სამუშაოები და ჩვენი სახლის სახურავის გამზადებული კონსტრუქცია ისე დაიფიფქა, რომ აი ხედავთ ფოტოზე, ფირმის უფროსს რომ შევატყობინეთ, ჯერ თვითონ იმუშავა, რომ მოვიდა და ნახა რა სიტუაცია იყო, მერე მოვიდნენ, გაწმინდეს, ამინდებმაც შეუწყო ხელი, მოამზადეს კიდევ და აი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, როცა მოტანილი კრამიტების დალაგება მოხდა. ძალიან გვიხაროდა, გვეგონა რომ დამთავრდა ეს ისტორია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ერთ ზოლზე დააკლდა და საჭირო გახდებოდა ახალი პატარა პარტიის შეკვეთა. და ხედავთ აი ამ ზოლს, რადგან მეორე დღეს თოვლი მოვიდა და აი ერთ ზოლზე ეკლდა ერთი კვირის განმავლობაში. კიდევ შეგვიწყო ბუნებამ ხელი, ცოტა გამოიდარა და თქვენ ხედავთ ბოლო კრამიტების დალაგებას და აი მას შემდეგ ვართ თოვლში ჩამჯდარი, ხარაჩუშიც, მაგრამ ეს არ გვადარდებს, სახლი გადახურულია, მადლობა ღმერთს.